მე შემემთხვა, ეხლა აღარ ვიცი, საკურსოები არსებობს კიდე უნივერსიტეტში? იქნება. შუალედურ გამოცდებს ეძახიან, კი. ჩვენ დროს იყო საკურსო ერქვა, მოკლედ და მეორე კურსზე ვარ და ავირჩიე დავით აღმაშენებელი და ჯვაროსნები. პოლიტოლოგიაზე ვსწავლობდი და საჯაროში ერთი კვირა დავდიოდი ყოველ დღე მასალებს ვეძებდი და კარგი თემა გავაკეთე. მოკლედ და ბედნიერი მივიტანე, რომ ხუთიანი უნდა დამიწერო, ნაკლებს არ ცოლობდები და გამომართვა და ეგრევე სამიანს მიწერს. ძალიან გამიკვირდა, რატომ მიწერა? აბა სხვის დაწერილში ხუთსო რატო ელოდებ? რა სხვის დაწერილ? კაიო ახლა არ დამაჯეროო, რომ შენით დაწერეო. კი, ჩემ დავწერე. არ არსებობს, აქ აღარავინ წერს, 20 ლარს გადაიხდი საჯაროში და გიწერენო. თემებს დღემდე ჯერა იმ ქალს რომ ის 20 ლარი მქონდა გადახდილი და ის მივიტანე. ისე გამიტყდა, ისე დამწყდა გული. მე მყავდა ლექტორი გვერდების რაოდენობის მიხედვით წერდა ხოლმე საკურსოს იმას ნიშანს რა, რამდენი გვერდია? ნუ ეხა არა უშავს რა უკვე. ეგ არაფერი. არა ხო, გადავიტანე, ფაქტია გადავიტანე.